რადიო კომერსანტის მიერ გავრცელებული ინფორმაციით ბათუმში საოცრებათა მოედანზე მშენებარე სასტუმრო კემპინსკის ბრენდის ქვეშ აღარ ფუნქციონირებს. გადაწყვეტილების შესახებ აჭარის მთავრობაში დაზუსტებულ ინფორმაციას არ ფლობენ. არჩილ ხაბაძე ამბობს, რომ ინფორმაცია თავადაც ამავე მედია საშუალებიდან გაიგო, მთავრობაში კი საინვესტიციო ბაზრიდან კემპინსკის გასვლის შესახებ შეტყობინება ჯერ არ შესულა. რეგიონის პირველი პირის განმარტებით სახელმწიფოსა და კომპანიას შორის გაფორმებულ ხელშეკრულებაში პირდაპირ არ არის მითითებული, რომ სასტუმრო აუცილებლად კემპინსკის ბრენდის მატარებელი უნდა იყოს. არჩილ ხაბაძის განცხადებით, კომპანიას არჩევანის საშუალება აქვს და ეს შიდა მენეჯმენტის გადასაწყვეტია. ინფორმაცია რადიო კომერსანტმა გუშინ კომპანიის მიერ მიწოდებული წერილის საფუძველზე გაავრცელა. კემპინსკის შემოსვლა ჩვენთვის, ჩვენი რეგიონისთვის იქნებოდა მნიშვნელოვანი, მაგრამ რადგანაც ვერ ახერხებს, ან არ ახერხებს, ვფიქრობ, ეს მისი პრობლემაა, მისი ასე ვთქვათ, მენეჯმენტის საკითხია, მაგრამ ჩვენ შევეცდებით თუ არის ამ საკითხებში ჩვენი ჩარევა, ვთქვათ, და ჩარევით მოხდება ამ პრობლემის გამოსწორება, თუ პრობლემაა ისიც არ ვიცით ჯერ, შეიძლება სხვა ბრენდი შემოდიოდეს, კომპანიას აქვს არჩევანის საშუალება, თუმცა ეს ვფიქრობ, რომ ჩვენთან შეთანხმებაც კარგი იქნებოდა.